მოგესალმებით, მეგობრებო, კიდევ ერთხელ ცოტა ხნის წინ ჩავწერე ვიდეო დღევანდელ დღეზე 2022 წლის 22 თებერვალს ჩასატარებელი რიტუალის შესახებ. ეს არის გამორჩეული დღე, როცა სურვილების ასრულება ხდება, ასე ვთქვათ, რასაც ჩავიფიქრებთ დღევანდელ დღეს. დიდი ალბათობით და დიდი პერსპექტივა არის, რომ ეს სურვილები ასრულდეს. რაც შეეხება ეხლა ამ ვიდეოს, მინდა გასწავლოთ, ესეც არის კეთილი მაგიური ზეგავლენა კონკრეტულ ადამიანზე, ან კონკრეტულ სიტუაციაზე, აი რაღაც ასეთნაირად. როცა ჩვენ გვინდა, რომ მაგალითად შევუყვარდეთ ვიღაცას, ან ჩვენზე ფიქრობდეს ვიღაცის მით, ან ეს კონკრეტული სიტუაცია ჩვენი ინტერესებით განვითარდეს, აი რაღაც ასეთნაირად. ხო, ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ და თქვენ გეცოდინებათ, თუ როგორ აწარმოოთ ესა თუ ის საქმე თქვენი ინტერესების მიხედვით. ესე იგი, ვიღებთ საშანდლეს, ვიღებთ სამ სანთელს და ვამაგრებთ ამ სამ სანთელს აი ამ შანდალში. Ну, მე ესეთი შანდალი მაქვს. ესე ჩავამაგრე სამი სანთელი ისეთნაირად. ვიღებ პასტას ფურცელს და წერთ, აი მაგალითად მაგიური შელოცვა თუ მაგიური ზეგავლენა კონკრეტული ადამიანის მიმართ. აუცილებლად ეს ჩვენი განზრახვა უნდა იყოს კეთილი, პოზიტიური. გახსოვდეთ, რომ საერთოდ ზოგადად მაგიური ზეგავლენა ზოგადად არ არის დასაშვები, მით უმეტეს თუ უარყოფითია ის, ნეგატიური. არ შეიძლება, რამდენადაც ბუმერანგის პრინციპით შეიძლება სამყაროდან ორმაგად დავიბრუნდეს. ამიტომ ასეთი რაღაცები არ შეიძლება. დღევანდელ დღეს, მით უმეტეს 2022 წლის 22 თებერვალს, აი ასეთი მაგიური კეთილი მაგიური რიტუალი შეიძლება ჩავატაროთ კონკრეტული ადამიანის მიმართ. აი მაგალითად, როცა შეყარებული აღარ გაქცევთ ყურადღებას, ხო? როცა ჩაფიქრებული პიროვნება აღარ გაქცევთ ყურადღებას. ამ დროს როგორ ვიქცევით? წერ სახმის სახელს და გვარს, აი მაგალითად ესე წერ, ხო? წერ. შემდეგ თუ ფოტო სურათი გაქვთ, მაშინ ფოტოს დაიდებთ. მაგრამ მე ფოტო არ მაქვს და ამიტომ დავხატავ აი რაღაც აი ესე სილუეტს დავხატავ. მამაკაცის სილუეტს. და ეს არის მაგალითად ის, ვიზედაც ვფიქრობ. ხო. აი ეს წავიქცა. ეხლა მე აი ესეთნაირად. ესე იგი, წერტ სახელს და გვარს და ამ მამაკაცის სილუეტი დავხატე, იმიტომ რომ მე ფოტო არ მაქვს. თუ თქვენ ფოტო გაქვთ, მაშინ ფოტოზე იმუშავებთ. ხო. ესე დავდებთ, ავიღებთ ჩვენს ხელებს, აი ესეთნაირად დავიჭერთ და ხელის გულებს ერთმანეთს აი ესე გამოხახუნებთ ძალიან ენერგიულად, სანამ არ ვიგრძნობთ ხელის გულებში სითბოს. აი ესეთნაირად გავჩერდეთ. ეხლა ოდნავ დავაშოროთ ხელები ერთმანეთს. აი გძნობთ ალბათ ხელის გულებს შორის რაღაც ენერგიის ფაციფუც, ხო ესეა? რაღაც თითქოს რაღაცა ბურთივით წარმოიქმნა, რაღაცა თითქოს ენერგია. აბა ესე გააკეთეთ ოდნავ ესე გააკეთხედავთ, თითქოს რაღაცა მოძრაობს ხელებს შორის. თუ არ გძნობთ ამას, მაშინ კიდევ გააგრძელეთ. კიდევ.
როცა კარგ სითბოს იგზნობთ ხელებს შორის, როცა კარგად გახურდება ხელები, მერე აი ესე დააშორებთ და აი ესე ხო გზნობთ, აი არ შეიძლება რომ არ იგზნოთ რაღაცა თითქოს ენერგიის ფაციფუცი ხელის გულებს შორის. ეხლა ნახეთ რა ხდება, მიაპყარით აი ეს ხელის გულები აი ამ გამოსახულებისკენ. მიაპყარით ამ გამოსახულებისკენ და მიმართეთ თქვენი სურვილი. რასაც ნატრობთ თქვენ აი ამ პიროვნების მიმართ. მაგათაც ზოგს აინტერესებს მისი ნაბიჯები, როდის გადმოდგავს ნაბიჯს, როდის გაახსენდებით, როდის აღდგება ეს ურთიერთობა, როდის მოვა, როდის ჩაგეხუტებთ გულში, ხო? აი ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ ვიზუალიზაციის პრინციპით, რომ ეს უნდა მოხდეს. და უკვე რომ მოხდა და აი ამ ვიზუალიზაციაში და თან კიდევ მიმართული გაქვთ აი ეს ხელის გულები, აი ამ გამოსახულებისკენ, ამ ფოტოსკენ, გესმით? მე ფოტო არ მაქვს, მე დავხატე უბრალოდ და თქვენ ფოტო დაიდეთ. იმ კონკრეტული ადამიანის ფოტო. აი ესეთნაირად, კონდეთ ესეთნაირად. ეს შეგიძლიათ გააკეთოთ ხშირ-ხშირად. ეს არის ერთგვარი რიტუალი, რომ ტელეპათიურად თქვენ იმოქმედოთ პიროვნებაზე. აგრეთვე შეგიძლიათ ასეთი რიტუალი ჩაატაროთ დისტანციურად, როცა ადამიანი ავადარი. როცა ადამიანი ავადარი და თქვენ გინდათ მისი დახმარება. შეგიძლიათ აი ასეთნაირად თქვენ გადასცეთ თქვენი ენერგია მას. ესე უსურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, რომ იყოს კარგად, გამოჯანმრთელდეს მალე გამოჯანმრთელდეს. გესმით? აი ასეთნაირად თქვენი ჩანაფიქრი, ფიქრები მიმართეთ ამ კონკრეტული ადამიანისკენ და ფიქრების მიმართვასთან ერთად მისი მისამართით წავა თქვენი ენერგიაც, გესმით? თქვენი სუფთა ჯანმრთელი ენერგია წავა მისკენ და მას ეს დაეხმარება. რაც შეეხება ვთქვათ პიროვნებას, პიროვნებამ რომ იფიქროს თქვენზე, ასევე იმოქმედებს. თქვენი ენერგია ტელეპათიურად მივა იმ პიროვნებამდე, რამდენადაც როგორც გითხარით, ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ენერგეტიკულ ველში ვართ გაერთიანებული. ჩვენს ფიქრებს იგებენ ადამიანები, რომლებთანაც ჩვენ გვქონდა ურთიერთობა და რომელმაც უნდა გაიგოს თქვენი ფიქრი. აუცილებლად გაიგებს, აუცილებლად იგრძნობს, აუცილებლად დაგირეკავთ და აუცილებლად გადმოდგამს ნაბიჯს. ეხლა მეორე ვარიანტი, ფანტომი. ფანტომი. დავანებთ, ეს იყო ფოტოზე. ზეგავლენა ფოტოზე აი ესეთი რიტუალი და ეხლა ფანტომი. რაც შეეხება ფანტომს, ამ შემთხვევაშიც ასე უხახუნებთ ხელის გულებს ერთმანეთს. უხახუნებთ. და კარგად რომ გახურდება ხელის გულები, კარგად რომ გახურდება და შემდეგ ოდნავ დავაშორებთ და რომ გზნობთ ახლა რომ ფაციფუცი აქვს, ენერგიის ფაციფუცი ხელის გულებს შორის, წარმოვიდგენ აი აქ შუაში ხელის გულებს შორის წარმოვიდგენ ფანტომს, კონკრეტული პიროვნების გამოსახულებას და ესე ვუყურებ და თან ვფიქრობ ახლა ჩემს ჩანაფიქრს, რომ აი ეს პიროვნება უნდა მოვიდეს ჩემთან. ეს პიროვნება არის ჩემზე შეყვარებული. ამ პიროვნებას უყვარვარ მე, ამ პიროვნებას ვენატრები მე, ამ პიროვნებას უჩემოდ არ შეუძლია, ეს პიროვნება უჩემოდ ცუდად არის და ასე და ასე შემდეგ. გესმით? აი რაც თქვენ გინდათ რომ მოხდეს პიროვნებასთან დაკავშირებით. კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ცუდი განზრახვა. არავის არ უნდა უსურვოთ ცუდი, მხოლოდ სიკეთე. ადამიანი იყოს გამშვალული ჩემს მიმართ სიყვარულით, სითბოთი, მან გადმოდგა ჩემკენ ნაბიჯები, გესმით? და თან ნახეთ, ამასობაში წარმოიქმნა კიდევაც ხელის გულებს შორის ბურთი, ენერგეტიკული ბურთი, რომ ხელის მტევნების მიტანა მე ახლოს მიჭირს, გესმით? აი მიჭირს, აღსანიშნავად მაგდებს ის განზე. ხო და ამასობაში აი ეს ენერგეტიკული ბურთი
მუშაობს თან ჩვენს ფიქრებსაც ვწერთ ჩვენ აქ ინფორმაციულად აი ამ ფანტომთან და შემდეგ ნახეთ რას ვშვები აი ესე ესეთნაირად ავწევ ხელის გულებს და შევუბერავ სულს ესე სულს შევუბერავ და გავუშვებ მაღლა ცაში გესმით აი ამ ენერგეტიკულ ბურთს და დავუშვებ ხელებს დაბლა შემდეგ ორივე ხელს შევაერთებ და აი ასეთნაირად მადლობის ნიშნად სამყაროს ვეტყვით მადლობას და ესე მთავრდება ეს რიტუალი ეს რაც შეეხება შეყვარებულთან დაკავშირებით რაც შეეხება ავანპოპთან დაკავშირებით მაგალითად ავატარი ადამიანი ახლობელი ადამიანი და გვინდა რომ გამოჯანმრთელდეს ამ შემთხვევაში ცხელის გულებს ესე ვუხახუნებთ ერთმანეთს ძალიან ძალიან კარგად ენერგიულად თან სანთლები უნდა იყოს დამთებული ენერგიულად ვუხახუნებთ ხელის გულებს აი ესეთნაირად აი მაგალითად ფენს ახლობელს აქვს მაგალითად ვირუსი ხო მაგალითად ან კორონა რაღაც აღმეთმა დაიბაროს მოკლედ აღარ არის საშიში ხახლო კორონა აღარ არის საშიში ხო მოკლედ აქვს თქვენს ახლობელს კორონა ან რაღაცა გრიპი და გინდათ რომ მალე გამოჯანმრთელდეს შეუმსუბუქდეს ასე ვთქვათ მსუბუქად წარიმართოს ეს დაავადება ხო მასში და გინდათ რომ მალე დადგეს ფეხზე ასეთნაირად გააკეთებთ აი ესე კარგად გაახახუნებთ ხელის გულებს და აი ესეთნაირად რომ გახურდება კარგად ხელის გულები ესე დააშორებთ ერთმანეთს აი ესეთნაირად ოდნავ დააშორეთ და ფანტომს წარმოიდგენთ ხელის გულებს შორის ამ ადამიანის გამოსახულებას თავიდან ბოლომდე თელ ტანს წარმოიდგენთ და ასე უყურებთ და თქვენს ყურადღებას მიაპყრობთ ამ ფანტომსა თან ფიქრობთ ვიზუალიზაციის პრინციპით რომ ეს ადამიანი უნდა გამოჯანმრთელდეს რომ გამოჯანმრთელდეს მალე მისგან გავიდეს ვირუსი თუ ესა თუ ის დაავადება მალე გამოჯანმრთელდეს და აი ამ ფიქრებში რო ხართ აქაც წარმოიქმნება ეს ბურთი ენერგეტიკული ბურთი ნახეთ აი ხელების მიტანა ერთმანეთთან მიჭირს წარმოიქმნა აქაც ენერგეტიკული ბურთი შემდეგ აი ამ ფიქრებში ვარ აი ამ კარგ პოზიტიურ ფიქრებს ვუგზავნი ამ კონკრეტულ პიროვნების ფანტომს და აქაც აი ესე აღვაპრავ ხელს ორივე ტევანს და ცაში სულ შევუბერავ და გავუშვებ ცაში ამ ბურთს ენერგეტიკულ ბურთს შემდეგ შევაერთებ ამ ორივე ტევანს ერთად და მადლობას ვეტყვი სამყაროს ეს იყო მეორე რა ქვია რიტუალი ფანტომზე და უნდა გწოდნოდათ ეს იმიტომ რომ ეს არის ისეთი რამე რაც ყველამ უნდა იცოდეს იცით ყველამ უნდა იცოდეს დავეხმაროთ ერთმანეთს რატომაც არა დავეხმაროთ ჩვენი ენერგიები გადავცეთ ადამიანებს ვინც ის მათ როგორ ჭირდებათ ეს ჩვენი ენერგია გაძლიერებისთვის მოძლიერებისთვის რაღაცა სიტუაციიდან თავის დაღწევისთვის ხო რა შეიძლება ახლა სიტუაციის გაწმენდას აი მაგალითად იცით რომ თქვენს ახლობლის ოჯახში რაღაც უსიამოვნებაა ხო ცოლქმარ შორის მაგალითად აიღებთ ასეთ ფურცელს და დახატავთ იმ ბინას აი ესე წარმოსახვით დახატავთ იმ ბინას სადაც არიან ის თქვენი ახლობლები სადაც ცხოვრობენ აი მაგალითად გვარით დაწერთ მაგალითად არ ვიცი მაგალითად ბერიწეები ისე ვიცახი მაგალითად ხო მაგალითად ბერიძეებთან არის რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია და მე მინდა რომ ეხლა ბერიძეების სივრცე განვკურნო გავწმინდო ხო დისტანციურად მინდა ეხლა ამ ხალხს დავეხმარო რომ რაღაცნაირად ეს კონფლიქტი ჩავაქრო აი ამ ჩემი პოზიტიური ჩარევით აი შე დისტანციურად აქაც ესევე ვიქცევი ესე გავახახუნებ ხელის გულებს და მივმართავ ხელის გულებს აი ამ ბინისკენ რომელიც წარმოსახვით დავხაზე მე ნახეთ ფურცელზე დავხაზე ჩვეულებრივად ამ ოჯახის ბინა წარმოსახვით და მივმართავ ხელის გულებს აი ამ ბინისკენ და ვუგზავნი მე ამ ოჯახს ყველანაირ პოზიტიურ განწყობას სიკეთეს მშვიდობას ღვთისმფარველობას
უფრო მეტ სიყვარულს ერთმანეთთან და აგრესიის დათრგუნვას, რაც თავარი აგრესიის დათრგუნვას, იმიტომ რომ ვიცი რომ ოჯახში ბავშვებიც არიან და უნდა იყოს ამ ოჯახში მეტი სიყვარული, იმიტომ რომ ბავშვებისადაც არიან, გაუცილებლად სიყვარული უნდა სუფევდეს და ურთიერთ გაგება. სხვანაირად არ შეიძლება. ხო, ესე იგი, მე ვუსურვებ ახლა ამ ოჯახს, რომ იყოს ჯანმრთელობა, მშვიდობა და მეტი სიყვარული და მეტი მოთმინება და მეტი დათბენა, ხო? აი ამ ფიქრებში ვარ, ესე ვუგზავნი აი ამ ფიქრებს, თან შეგიძლია თვალებით დახუჭოთ და წარმოიდგინოთ, რომ როგორ მიდის ეს ენერგია, თუნდაც წარმოიდგინეთ, რომ ვარდისფერია ეს ენერგია, ცისფერია ეს ენერგია, რაღაცა მიდის ეს ენერგია და ავსებს ამ ოჯახს, ამ ოჯახის აი იმ სივრცეს, იმ ბინას, აი ცისფერი თუ ვარდისფერი ენერგია. ეს თქვენი ენერგია, თქვენი მშვიდობიანი სამშვიდობო ენერგია, რომელმაც უნდა ჩააცხროს, რომ იტყვენ აი ეს უარყოფითი მუხტი იმ ოჯახში, ხო? აი ასეთნაირად ხდება ჩემო კარგებო ზემოქმედება სიტუაციის განმუხტვის. ჩვენ ასე შეგვიძლია მოვიქცეთ არამარტო ჩვენი ახლობლების ოჯახების მიმართ, არამედ სრულიად მთლიანად მთელი პლანეტის მიმართ, მივმართოთ პლანეტის მიმართ ჩვენი სიყვარული, ჩვენი სურვილები, რომ იყოს დაცული აგრესიული ადამიანებისაგან, რომ ადამიანთა გულებში გავრცელდეს სინათლის სიჩქარის სისწრაფით, რამდენადაც დრო აღარ არის, სინათლის სიჩქარის სისწრაფით უნდა გავრცელდეს ადამიანთა გულებში სიყვარული სრულიად პლანეტის მიმართ. წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდებით. აი ესეთნაირად მივაპყრობთ ჩვენს პლანეტა დედამიწას ხელის გულებს წარმოსახვით ვიზუალიზაციის პრინციპით და მივმართავთ სიყვარულს პლანეტა დედამიწას, რომ იყოს დაცული ადამიანთა აგრესიისაგან. აი ესეთნაირად შემოკარგებო. ესეთნაირად ესე მუშაობს და იცით რა არის? გასავათ. იცით რა არის? თქვენ რომ იმ წუთში რომ ილოცებთ, ხო? თქვენთანაც სხვა ცოლოცულობს. ჩვენთან ერთად ხო სხვაც ილოცებს, ხო? აი ამ ზუსტად ამ საკითხ, მარტო ჩვენ ხომ არ ვიქნებით დაინტერესებული ამ საკითხით, ხო? პლანეტა დედამიწის მაგალითად გადარჩენით, ხო? კიდევ ვიღაცა იქნება, იქ კიდევ ვიღაცა იქნება, კიდევ ვიღაცა და ერთ მთლიანობაში აი ეს ლოცვის ძალა, ხო, შეადგენს ერთ მძლავ ენერგეტიკულ აი ბურთს, ენერგეტიკულ რაღაცა სფეროს, რომელიც იმუშავებს, რომელიც მუშაობს პოზიტიურად, კარგად და მძლავრად. ამიტომ ასეთ ლოცვებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა. სასურველია ერთი და იგივე ლოცვა, ერთი და იგივე საათებში, 9 საათზე, 12-ზე, 3-ზე, 6-ზე და 9-ზე, რომ აი ერთი და იგივე დროს უფრო მეტი ადამიანის ლოცვების, ასე ვთქვათ, ეგრეგორი რო შედგეს. გესმით? რაღაც აი ეს ენერგია, ენერგეტიკული ბურთი, რაღაცა ესეთი, როგორ გითხრათ, მუხტი, რომელმაც უნდა იმუშაოს. სამყაროში გავგზავნით ამას და სამყარო იზრუნებს აი ამ ყველაფერზე. ასეთი ლოცვები უნდა იყოს სისტემატიურად და ძალიან კარგი იქნება თუ აი ამ ლოცვებს და აი ასეთ რიტუალებს ჩაატარებთ. არა მარტო თქვენი ინტერესებით, არამედ აი როგორც გითხარით, საქართველოს მისამართით, პლანეტა დედამიწის მისამართით, სრულიად სამყაროს მისამართით, გესმით? კაცობრიობის მისამართით, რომ მეტი სიყვარული იყოს ადამიანებში, გესმით? აი ეს არის აუცილებელი ჩვენთვის, რომ სიყვარული გაძლიერდეს მოსახლეობაში, პლანეტა დედამიწის მოსახლეობაში. სიყვარული უნდა გაძლიერდეს, სიყვარული გადაგვარჩენს ჩვენს და სრულიად სამყაროს. აი ესეთი იყო ჩემი დღევანდელი, რო იყვენ აი ესეთი მოთხოვნილება, რომ მე თქვენთვის მესწავლებინა ის, რასაც მე ძალიან ხშირად მივმართავ, იმიტომ რომ მე ასეთი რწმენა მაქვს, რომ ეს მუშაობს და მართლაც მუშაობს. და თქვენც სადეთ და დარწმუნდებით, რომ მუშაობს. ასეთნაირად შემოკარგებო, ჩემო ძვირფასებო, ვინც მე მიყურებთ და ვინც მისმენთ, დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ აი ამ ინტერესისთვის.
და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა და გვეზრუნოს ჩვენ სამყაროზე, ჩვენ პლანეტა დედამიწაზე და ერთმანეთზე ვიზრუნოთ, ხო? ერთმანეთზე ვიზრუნოთ სიყვარულით, მოთმინებით, დათბენით და აი ერთგულებით, ხო? და შემოვირიგოთ ჩვენი მტრები, ჩვენს დავუმეგობრდეთ მათ და აღარ იქნება ბოროტება, ხო, გაიქნება. ძალიან კარგი იქნება, რომ ბოროტება აღარ იყოს და ყველანი ვიყოთ გაღიმებულები და მშვიდობიანად ვიყოთ ყველანი. უფრო ნაკლები დაავადებაც იქნება, უფრო ნაკლები კორონაც იქნება და აი ყველაფერი დაავადებები შემცირდება ბევრად უფრო მეტად. იმიტომ რომ ყოველი დაავადების სათავე მაინც ჩვენს აზროვნებაში იღებს სათავეს, გესმის? გესმით? აი ყოველი დაავადება და ამიტომ ეს ჩვენი აზროვნება უნდა განვკურნოთ, განკურნოთ ნეგატიური აზროვნებისაგან, ნეგატიური აზრებისაგან, ნეგატიური მისწრაფებებისაგან. და იმისათვის რომ ჩვენ განვიკურნოთ, ამისათვის საჭიროა ჩვენი აზროვნება გავასუფთავოთ ყოველგვარი ბოროტებისაგან, შურისიებისაგან, აგრესიისაგან. ასე რომ მინდა გისურვოთ ჩემო კარგებო, ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიკეთე, სიყვარული, სიყვარული დიდი დოზებით. გისურვებთ დიდი დოზებით სიყვარულს, სიკეთეს და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.